დღესასწაულზე, ჩვენი ქალაქის დღესასწაულზე გვაქვს ბედნიერება. ყავრენ ძალიან საპატიო სტუმრები, ეხლა ხარ გაიხსნა გამოფენა საინტერესო ახალგაზრდის, ზაური გამპრელიძის, ეხლა კი მოგახსენებთ, რომ ჩვენთან ბრძანდება საქართველოს ბოტანიკური ბაღების ვიცე-პრეზიდენტი, ასოციაციის პრეზიდენტი, დიახ, ბატონი ბიმშერგერის ერთად ყოფილი ბატონი, ყოფილი ბოტანიკური ბაღის დირექტორი, ბატონი ჯიმშერგერესელიძე და ძალიან სასიამოვნოა, რომ ესოდენ დამსახურებულმა პიროვნებამ მოინდომა ჩვენს პატარა ქალაქში გამოფენის მოწყობა, თავისი ნაშრომის და ნაღვაწის წარდგენა საზოგადოებისადმი. მივესალმოთ მას, დიდი მადლობა მოვახსენოთ და ის თვითონ ისაუბრებს, რა თქმა უნდა, იმ საკითხებზე, რომელიც უნდა რომ თავის პატარა ქალაქს მოახსენოს. ძალიან დიდი მადლობა მინდა უთხრა ბატონ ჯიმშერს, ჩემთვის მოუგონებელი მისი გამოჩენა ჩვენს ქალაქში, მისი სტუმრობა და ის დიდი სურვილი, ის დიდი სიყვარული ამ ჩვენი ქალაქისადმი, რაც მე ამ ადამიანში დავინახე. უღრესი მადლობა ბატონ ჯიმშერ. ჩვენ საოცარი სამყარო ვიხდით თქვენი თვალით დანახული და ის საოცრება კიდე რაც ბოტანიკურ ბაღში ხდება, ძალიან ბევრი თქვენი დამსახურებაა, თქვენი ვაწყია. უღრესი მადლობა აი ამ საჭურვისათვის, რომელიც ჩვენს პატარა ქალაქს მოუწვენით. ისურვებ ჯანმრთელობას, წინსვლას, წარმატებას და თავის ისიამოვნეთ მართლა აი ამ ულამაზესი ფოტოების ხიდით. მადლობა. კიდევ ერთი რამეს დავამატებდი, ბატონმა ჯიმშერმა ჩამოიტანა ერთი უიშვიათესი მცენარის ჯიში, რომელიც უნდა რომ ჩვენს ბულვარში დაირგოს და თავის პატარა წვლილი შეიტანოს ასე ვთქვათ ბუნების გადარჩენაში და საერთოდ ჩვენი ქალაქის გამწვანებაში. ზადეთ. სპეციალურად იშვიათი და გადაშენებადი მცენარეების განყოფილება არსებობს ჩვენთან ბოტანიკურ ბაღში. წამოყვანილი გვაქვს თანამშრომელი, რომელიც ამ განყოფილებას ხელმძღვანელობს. მოვისმენთ მისამართს, მე მოკლედ ვიგახსენებთ ბაღის ისტორიას, ჩემი ისტორიას, თუ გაქვთ მოვისმენთ. მაქსიმალურად 63 წლიდან არ მივიდა ბაღში. აღარ დავიწყე მუშაობას. იქიდან მოყოლებული ყველა საფეხური 97-დან დირექტორი გახდა. ისე მართალია რა გახმაურება რო კონდეს კარგია. აქ ვერ მოვახერხებთ ამ დღეს. 2006 წლამდე. იმ გაჭირვებულ დროს აღარც ფული არ არსებობდა არაფერი, მაგრამ იქ გევიზარდე. გადატანილი მაქვს ორი მიკროიმპაქტი და დღესაც იქ ვმუშაობ. ბოტანიკური ბაღის ისტორია აკადემიკოსმა გუგუნიშვილმა, რომელიც 1953 წლიდან დირექტორად იყო, იმის ხელში ვართ გაზრდილი აგებული დოქტორი პროფესორი და პირველი სამეცნიერო კვლევითი დაწესებულება იყო საქართველოში. ეს ეხლა რაც შეეხება 86 მსოფლიო მასშტაბით გუგუნიშვილმა გადაიხადა და 100 სახელმწიფო იყო ჩამოსული პირველი 100 სახელმწიფო უმაღლეს დონეზე ჩერქეზია ახალგაზრდა არ იცნობს ალბათ ჩერქეზიას. ჩერქეზია იყო ამ თავმჯდომარე. და რა თქმა უნდა ჩვენი დირექტორი ბატონო ასიკაშვილი. უამრავი ახალგაზრდობაში ხსენებების შემდეგ ექსკურსიები საქართველოში მოიარეს სტუმრებმა. შევით გადავიდნენ ბათუმიდან სოხუმში და აი ესე მაღალ დონეზე, სახელმწიფოს დონეზე თანხები სახელმწიფო ჩავიდა და მის შემდეგ არ ჩატარებულა და მე ჩემი დირექტორობის დროს 2001-ში ჩავატარე ისევ მსოფლიო. ეს ყველაფერი გასაგებია. 5 წლის შემდეგ კიდევ ისევ მსოფლიო ჩემპიონატი. და რაღაც იქნა წამოვწიეთ ისე. რაღაც არ წავიწყარებთ, მტკვრიდან მივედით არ წავიწყარებთ. კლდეზეა შევიდეთ. რაღაც იქნა გადავარჩენთ. ექვსი კაცი გამოიცვალა ჩემი შემდეგ. და ერთ-ერთი აჭარელი ყავს ახლა კაი კაცი. ის გოგონიშვილიც აჭარელი იყო მთავრობის თავმჯდომარე იყო მეთქი. ეხლაც აჭარელი ყავს. დაიწყო ახალგაზრდობაში. 6 წელი იყო ბათუმის დირექტორი და ჩვენთან მუშაობს და კარგად. რაც გავდივარ ბაღში და ვათვალიერებ და რჩევლად იქა ვარ ვაკეთებ არაფერს. მე და ექსპონატებს არ და